ძეგვის ბავშვთა სახლში ჩვენ დავიწყეთ ალილოობა. ალილოზე სიარული, ესე ვთქვათ. ეს ეხლა მაშინ კომუნისტების დროს ეს რა თქმა უნდა აკრძალული იყო და მაგრამ აი მაშინაც კი ჩვენ რაღაცა პატარა ჯგუფი ვბეტავდით და თბილისში ესე ალილოს მღეროდით ხოლმე ესე, ხო, მაგრამ ნუ კარგი. ხო და იქ ჯერ ესე ერთმანეთს ულოცავდით. მერე გადავწყვიტეთ, რომ მოდი ეხლა ქალაქში წავიდეთ თბილისში და იქაც ეს მოვაწყოთ. მაშინ ეს აკრძალული აღარ იყო, იმიტომ რომ ორჯერ კომუნისტები აღარ იყვნენ იმ დროს. მაგრამ იყო სრულიად უჩვეულო. ადამიანებს არ ჯეროდათ, რომ ესეთი რამე შეიძლებოდა. არ იყო ადვილი იმის არჩევა, სად მისულიყავი, ვისთან, ვის სახლის წინ უნდა გემღერა ეს ალილო და პირველი ალილო იყო და პირველი ვისთანაც მივედით იყო ბატონი ზურაბ კიკნაძე ეს. ჩვენ დიდი მეცნიერი. დიახ, და მე ჩემი მასწავლებელი იყო ის ფაქტიურად. მართალია მე მათემატიკოსი ვარ, მაგრამ აი როცა დავამთავრე მათემატიკური, მერე იმას ვესწრებოდი, მას ლექციებზე ვთხოვე და მომცა ამის უფლება და 3 წელიწადი ვესწრებოდი ყველა ლექციას და მოკლედ კარგი ურთიერთობა გქონდა და ვიფიქრე, რომ ეს კაცი ნამდვილად გაიგებს ამას და მივედით იქ და ვიმღერეთ. 1 საათი ვიმღერეთ. არა მარტო სხვადასხვა სიმღერები ჩვენ იქ მთელი წელი ამ სიმღერებს სწავლობდით და მღეროდით. დიდების და პატარებიც, ხო. არავინ არ გამოდის. მერე გამოვიდა როგორც იქნა. შემოყვიდა გაკვირებულმა. შეგვიპატიჟა სახლში. ხა ეს ადვილი სათქმელი კია, მაგრამ დაახლოებით ერთი 30-ზე მეტი ბავშვი იყო, ხო. ხო და ესეთნაირად მოგვიბოდიშა, რომ ბაცო, კი მესმოდაო ეს სიმღერაო, მაგრამ რას ვიფიქრებდიო, რომ ეს სინამდვილეში ხდებოდაო? მე მეგონა რადიოში იყო.